ეს ორი ნაკვეთი დაახლოებით თანაბარი ზომის არის. Am nakvetis mepatronem kartofili datesa. Kholo am nakvetis mepatronem rusi indmetsarmeebi daregistrira. Konstantin, Aziza, Mikhail, Marat da Gleb Smirnovi qvelani akarian. Chamotvrilebi da kidev upro meti. Sul 7-aze meti rusuli SHPS tu individualuri metsarme akhaltsikhidan odno moshorebit mdebare mteb shoris chakargul am 1000 kvadratuli metris nakvetchia registrirebuli. Zgauzi mi samartebis pouna, sakartveloshi bevr regionshia shesadzlebeli. Ragas telefoni kho ara, ragas. Che nomeri ari, che ara amchari. Isi? Mamchari. Ara, amis nomeri ara. Ara, artsmi ar gebi tseltatana. Ara, kho. Ara, magi, magi dasulia da. Ara, ragatsa zalyan bevri rusi indmetsarme ario da registrirebulio misakhshi. Adigenis rayonis sopel Varnakhshi mdebare am sakhlit formula randomime tvis tsinats dainteresta. Mașindelis mzgausat, mepatrone arts amgerat dakhvda. 2023 წლის ივნისში და mașinat, 2022 წლის აგვისტოში, Manuchar Chaghiashvili-ის სახლის მისამართი, ათეულობით რუსული ბიზნესის სარეგისტრაციო საბუთებში იყო მოხსენიებული. Ეს სახლი ისეთივე ჩაკეტილია, როგორც რამდენიმე თვის წინ იყო. Განსხვავება მხოლოდ ის არის, რომ ახლა აქ თითქმის ორჯერ მეტი ოკუპანტი ქვეყნიდან ჩამოსული ინდმეწარმეა დარეგისტრირებული. Თვეების წინ 212 იყო. Ახლა კი 378-ია. Სახლის შევათვალიერეთ და არაურაზროვანი სიმბოლიკაც შევამჩნიეთ. Ამასობაში მოახერხეთ და თავად უძრავი ქონების მეპატრონეს ტელეფონით გავესაუბრეთ. ბათუმში მყოფი მანუჩარ ჭაღიაშვილი ინტერვიუზე დაგვთანხმდა. Ბულვარში შევხვდით და მივხვდით, რომ სახლზე რუსული სიმბოლიკა შემთხვევითობა არ იყო. Შენ რატო ბრაზდები, მე რო საქართველოს აქ რუს ვებ ხა ლეხმარები უბრალოდ თარჯიმნომაში. Რატო იმას იარბრაზდები ევროპელი რომ მას ხელფას უხდის? Რუსი შემოდის ჩვენ ქვეყანაში, არეგისტრირებს ცინემეწარმეობას. Მას შემოსავალი საიდან აქვს? ცინემეწარმეობაში რომ გატარდება, ამის შეხედვა თქვენ არ შეგიძლიათ? რაღაც თქვენ საჯაროში შეამოწმეთ, რომ ჩემთან მოდის რუსი და ჩემთან რაღაც დახმარებას იღებს ჩემგან. Შემოდის ყველა ნასწავლი და ნიჭიერი, რომელსაც ყველა მე მაქვს ეხა ხელშეკრულებებს თუ გინდა განახი, რომელიც ყველა მუშაობს ევროპის ქვეყნებიდან სპონსორდება. Ჩემთვის თუ ოკუპანტი არა, მათთვის არ არის ოკუპანტი? ბატონი მანუჩარის ნაირებისთვის ევროპა აფრიკის ოკუპანტი თითქმის საუკუნის წინ იყო. რუსეთი კი ახლა დღეს არის საქართველოს ოკუპანტი. ბატონი მანუჩარის მსგავსი აზროვნების ადამიანებს კარგად ახსოვთ ევროპის მიერ აფრიკის ოკუპაცია, ანაც თურქეთის მიერ მინიმუმ 10 წლეულების წინანდელი საქართველოს მიწების დაპყრობა. სამაგიეროდ არ ახსოვთ 15 წლის წინანდელი რუსული ჩექმა ქართულ მიწაზე. Telefonit საუბრისას მანუჩარს დაუდასტურეთ, რომ უკანონოს არაფერს აკეთებს, მაგრამ ბუნებრივია გვაინტერესებს რუს მეწარმეებს მასობრივად რომ არეგისტრირებს, რა სარგებელი აქვს? Არა, კითხვა მაგარი გაქვს, თქვენ ჩემი ბიუჯეტი გაინტერესებს თუ რუსესათო? აპა ეხა შეთანხას და მიკონკრეტე და მომსახურების საფასური მაინტერესებს. Თქვენ აგინდა შემოსავალი გინდათ და გაიგოთ რამდენი? აპა ახლა მე ასს ვერ მივხვდი. Კონკრეტული მომსახურება, რაც თქვენ ახ გეუნებით, ვის როგორ? იმიტომ რომ ყველა ვაჭროს, ყველას იმის საშუალება არა აქვს, რომ გადაგიხადოს. ხო, ანუ ესე არის, ხო? შეიძლება ვიღაცამ გამოიქნიოს და 1000 დოლარი მოქცეს, ხო? ეს ხო შენი შემოსავალი არა, ეს ვიღაცა მე წელიწადში ერთხელ გაჩუქა. კი ბატონო. ხო. ეს ფიქსირებული ხელფასი არ არის. Მაინც რა ღირს რუსეთის მოქალაქეებისთვის საქართველოში ბიზნესის რეგისტრაცია, ამის შესახებ გარკვეული წარმოდგენის შექმნა მაინც შესაძლებელია. ექსპერიმენტის ფარგლებში რუსეთიდან ჩამოსული ან ჩამოსასვლელი ბიზნესმენის როლი მოვირგეთ და გავესაუბრეთ იუსტიციის სახლთან იმ ადამიანებს, რომლებიც ეხმარებიან რუს ბიზნესმენებს ბიზნესის რეგისტრაციაში. უმეტესობა არეგისტრირებს მცირე ბიზნესს, რადგან გადასახადი არის დაბალი 1%-ში. SHPS კი 20%-ია. ჩვენ ვუზრუნველყოფთ იურიდიული მისამართით. თბილისში თუ კიდევ სადმე? უამრავი მისამართი გვაქვს: ქუთაისი, ბათუმი. რა იღირება? ყველაფერს 200 ლარში ვაკეთებ. За 200 лара. Холод юридиული მისამართისთვის? კი, ადრესილი. Ара, ყველაფრისთვის. Ик шигнит 60 ლარია გადასახდელი. მისამართები ბევრია. საქართველოს სხვადასხვა რეგიონში, ახალციხის სოფლებსა და ნაკვეთებში.
Borjomis, ახლა დაშენებული კორპუსის საოფისე ფართებში და რასაკვირველია თბილისში. Გარეუბანში მდებარე ამ კორპუსის ერთ-ერთი სართულის სათავსოში 1279 რუსი ბიზნესმენია დარეგისტრირებული. Გამხმარე სათავსოში შეიძლება იყოს რეგისტრირებული ეს რუსი ინდმეწარმეები? შეიძლება, ვიცი. Თქვენ შულს არ უთქვამს არაფერი ამის შესახებ? Ამა არაფერი არ უთქვამს. Ფონიჭალის მისამართის მეპატრონეს დაუკავშირდით. Ინტერვიუზე უარი თქვა, თუმცა გვითხრა, რომ ეს მისთვის შემოსავლის ერთადერთი წყაროა. Ზოგადად კი სხვადასხვა ორგანიზაციის, საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს და ფლანგვის დეტექტორის მიერ გაანალიზებული მონაცემები იმაზე მიუთითებს, რომ რუსეთის მოქალაქეები ძირითადად ინდმეწარმეობას ირჩევენ. Დაახლოებით 80%. Მაინც რა გავლენას ახდენს ახლად დაფუძნებული ბიზნესი საქართველოს ეკონომიკაზე? Მოაქვს თუ არა რამე სარგებელი ან საფრთხე? 20,170 სამეწარმეო სუბიექტი დარეგისტრირდა საქართველოში, რომელთა მეპატრონეებიც არიან რუსეთის მოქალაქეები. Მათი უმეტესობა არის ინდმეწარმეები, თუმცა ამავე დროს არის დაახლოებით 3,000-მდე შპსო და სხვა ტიპის იურიდიული პირი. Გაუგებარია, რაც შეიძლება ეს ხალხი აკეთებდეს და ხომ არ შეიძლება ეს უქმნიდეს საფრთხეს, მაგალითად რაღაც სახელმწიფო ან უსაფრთხოებას ან რაღაცა ეკონომიკურ სტაბილურობას. Სამწუხაროდ, ნუ ამის კონტროლი ჩვენ არ შეგვიძლია, თუმცა ვთქვათ, ის ორგანო, რომელიც ამას პასუხისმგებელი არის, საჯარო რეესტრი, ამ ნაწილში გამჭვირვალე არ არის და ამ ნაწილში ინფორმაციას არ გვაწვდის, გვიქმნის სხვადასხვა დაბრკოლებებს. Რა სახის გარკვეულს, ანუ პირდაპირ უარს ამბობენ ამ მონაცემების მოცემაზე თუ მაგალითად საჯარო რეესტრს მოვთხოვეთ ინფორმაცია მათი საქმიანობის და მათი ასე ვთქვათ სიის შესახებ, თუ რა ორგანიზაციები იყო დარეგისტრირებული, მოგთხოვეს, რომ თითოეულ ამ ორგანიზაციაზე ინფორმაციის მოსაწოდებლად უნდა გადაგვეხადათ 14 ლარი, რაც მხოლოდ იურიდიული პირების შემთხვევაში ინფორმაციის გამოთხოვისას უდრიდა დაახლოებით 30,000-მდე ლარს. პირველ ეტაპზე ჰქონდა პოზიტიური გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე, შარშადელ 10%-იან ეკონომიკურ ზრდაში დიდი იყო ამ რუსული ბიზნესების წილი, მაგრამ თანდათან დავინახეთ, რომ ეს რაღაც ჩაკეტილი სივრცე გახდა. Ანუ ეს რუსები გახდნენ, ხო, რუსეთის მოქალაქეები ერთმანეთის კლიენტები და მიმწოდებლები გახდნენ. ნაწილმა გააკეთა, თქვა, სასტუმროები, ნაწილმა იქირება უძრავი ქონება და ანიყიდა და აქირავებს ისე რუსებზე. ძალიან ბევრმა გახსნა კაფეები, ბარები, რესტორნები, სხვადასხვა ათასნაირი გასართობი ადგილები გახსნეს, უავრავი, თქვა, სილამაზე სალონები და ანუ ერთმანეთთან დადიან. მე მქვია დიმიტრი, მე რუსი ვარ, რუსეთიდან. ჩამოვიდი საქართველოში ერთი წელი და სამი თვე წინ. მე მიყვარს საქართველო. მე მიყვარს ქართული ენა. დმიტრიმ რუსეთიდან საქართველოში ჩამოსვლისთანავე დაიწყო ქართული სწავლა. დისტანციურად მუშაობს. ამბობს, რომ თავადაც ხედავს, რომ არსებობს რუსეთიდან ჩამოსული მოქალაქეების დახურულ საზოგადოებად ჩამოყალიბების საფრთხე. Я не хочу терять связи с российской культурой. Арминда, რუსულ კულტურასთან კავშირის გაწყვეტა. აქ მყავს ბევრი რუსი მეგობარი, რომლებთანაც რუსეთშიც მეგობრობდი. თუმცა ვუფრთხი ამ საინფორმაციო ვაკუუმში ჩაკეტვას. ვცდილობ, რომ რაც შეიძლება დიდი დრო ადგილობრივებთან ურთიერთობას დაუთმო. Я стараюсь как можно больше общаться с местными. Да, არის ჩაკეტილობის საფრთხე. Замыкается, да, есть такая проблема. კი, არის. ასეთი პრობლემა ნამდვილად არსებობს. ბევრმა რაღაც აბაზისო ფრაზებიც კი არიცის. ჩემი აზრით ეს არ არის სწორი. დმიტრი ამბობს, რომ სიამოვნებით მიიღებდა საქართველოს მოქალაქეობას, ისევე როგორც ბევრი მისი თანამემამულე. აქვს საშუალება ევროპაში იცხოვროს, მაგრამ ამბობს, რომ საქართველო მისთვის უფრო ახლობელია. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს.